მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სტუდიაში გზაგასაყართან და ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ბიბლიური გზაჯვარედინები. ჩვენ სტუმრად გვყავს თეოლოგი გიორგი გვასალია. გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებისთვის. ჩვენ ვაგრძელებთ თხრობას და დღევანდელ გადაცემაში ისრაელისა და იუდეის სახელმწიფოების ურთიერთობაზე იქნება საუბარი. ჩვენ ვიცით, რომ ისრაელი და იუდეა გაყოფილია ერთმანეთისაგან და ისრაელში იერობოამის მეფობის შემდეგ არის ერთგვარი სულიერი დაღმასვლა, ლევიტელები განდევნილი არიან, ყველანი თითქმის იუდეაში არიან თავმოყრილი და ეს ორი სახელმწიფო ესეთ დამოუკიდებელ სახელმწიფოებად ჩამოყალიბებული ერთმანეთთან მტრობის რეჟიმშია და ზოგ შემთხვევაში მეზობლებს იხმობენ ერთმანეთთან სამტროდ. თუმცა რაც ახლა უნდა დღეს რაზეც უნდა ვისაუბროთ დღეს, აქ რაღაც შეცვლილი არის სურათი იუდეის მეფე და ისრაელის მეფე ერთობლივად გეგმავენ ლაშქრობას. გიორგი, რა ხდება, რამ შეცვალა ეს ყველაფერი, ეს მდგომარეობა, როდესაც აი ამ მტრობიდან რაღაცაზე შეთანხმდნენ ისრაელისა და იუდეის მეფეები. და ამის მერე ხო არ იწყება გაერთიანება სახელმწიფოსი, ხო არ იწყება ისრაელის სწორგზაზე დადგომა? კი, ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი კითხვა მამანდრევნიდან ჩვენ ამ საკითხის დაძვრა სხვა კონტექსტშიც მოგვიწევს მოგვიანებით. და შეგვიძლია ხალხიანობაში რაღაცა დეტალი გამოვკვეთოთ. ჩვენ გავიხსენოთ რა გააკეთა და რატომ გააკეთა, რაც თავარია, ეს ახლა სწორედ სამისოთ გვჭირდება. გაყოფილი ჩtildeო სამეფოს პირველმა მეფემ იორაბამ პირველმა, როდესაც მან რეფორმები გაატარა, ჩვენ მაშინ ვამბობდით, რომ ამ რეფორმების ძირითადი მიზანი იყო ისრაელის არა როგორც ცალკე არსებული სამეფოს, არამედ ასთავარია ხალხის მოსახლეობის გათიშვა მომხდარიყო იუდას სამეფოს ხალხისაგან, ანუ თანამოძმეებისაგან. იმას იქ ჩვენ მაშინ ვისაუბრეთ რაღაცა ტონის რეფორმები გაატარა, რომელიც ძირად და მძიმედ დაუჯდა ისრაელს, მაგრამ თავარი იყო ის, რომ გათიშულობა ჩამოვარდა, ღრმა გათიშულობა ჩამოვარდა ისრაელსა და იუდას შორის, რასაც მოყვა დაპირისპირება იუდას და ისრაელის მეფეებს, ანუ ამ ორ სამეფოს შორის. და ჩვენ მაშინ ვამბობდით, რომ ასე ჭადრაკისებულად გადანაწილდა მაშინდელი ახლო აღმოსავლეთის პოლიტიკური რუქა, ერთმანეთის ბუნებრივი მოკავშირეები აღმოჩნდნენ ისრაელი და ეგვიპტე და იუდა და არამი, ანუ სირიის სამეფო. პინიკია ორივესთან კარგ ურთიერთობას ინარჩუნებს, გაღმას რაც შეეხება გალაადი ისრაელს ეკუთვნის და ეს სირიისათვის სწორედ ის სივრცეა, რომელსაც თვალი აქვს დადგმული და იუდას ეს ძალიან ჭირდება. მეორეს მხრივ ედომის სამეფო, აქეთ მისაქვია იორდანის გადაღმა, ედომის სამეფო და შემდგომ მოაბის ისა ქვემოთ მოაბის სამხრეთი პრობლემებს უნდა უქმნიდეს იუდას სამეფოს და ეს ისრაელისათვის არის ხელსაყრელი. ომრის დინასტიამ თავის დროზე სწორედ აი ამ სივრცის გადალაგების პოლიტიკა წარმოგვიდგინა. მან ომრიმ ჩვენ გვახსოვს, ადრე ვამბობდით, ჩაიბარა ძალიან დასუსტებული ისრაელი. შიდა ომებით, სამოქალაქო არეულობებით, ეკონომიურად ძალიან გაღატაკებული, ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩაიბარა ისრაელის სამეფო. და მისი ფეხზე დადგომისათვის ისრაელს არსებითად ჭირდებოდა მშვიდობიანი პერიოდი. და ამ მშვიდობიან პერიოდს ის ვერანაირად ვერ იმას იზავდა, ვერ მოიპოვებდა, თუ კი იუდას სამეფოსთან არ ექნებოდა კეთილგანწყობილი ურთიერთობა. ამიტომაც ომრი თავიდანვე დაიწყო საგარეო პოლიტიკის ისე წარმართვა, რომ იუდას სამეფოსთან მას კეთილმეზობლური ურთიერთობა ჰქონოდა, რაც გამოიხატა პოლიტიკურ ქორწინებაში. მან ორი პოლიტიკური ქორწინების, ასე ვთქვათ, პროვოცირება მოახდინა. ერთის მხრივ აქაბი, მისი ძე დააქორწინა
იმისა ქვია სიდონის მეფის ასულზე, იეზებიელზე, ხოლო მეორეს მხრივ ფიქრობენ იეზებიელის და აქაბისა და იეზებიელის ქალიშვილი გოთოლია დააქორწინა იუდას მეფე იოსაფატის ვაჟზე და ეს ორი პოლიტიკური ქორწინებამ ისრაელს ჩრდილო-დასავლეთით და სამხრეთით მშვიდობიანი ურთიერთობისა და მშვიდობიანი ვაჭრობის საშუალება მისცა, რამაც ისრაელი ფეხზე წამოაყენა და ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ანგარიშგასაწევ ძალად კვლავ წარმოადგინა ახლო აღმოსავლეთის პოლიტიკურ რუკაზე. აქედან მომდინარე, ეს პოლიტიკა მანამ სანამ ეს დინასტია არსებობს ისრაელში, ომრის დინასტია არსებობს, ამ პოლიტიკას არც არავისთვის გადაუხედია. არც არავინ ყოფილა ესეთი, რომელიც ამ პოლიტიკას ერთგვარად გააკრიტიკებდა და შეეწინააღმდეგებოდა. მაგრამ სწორედ ამ პოლიტიკის მიღმა ერთი რაღაცა ისეთი ხდება, რომელიც უკვე ვახსენეთ და რომელსაც ვერ ხედავენ, მაგრამ სხვა ხედავს, რომელიც მიგვითითებს, რომ აი ეს გადალაგება, რაც ომრი მოახდინა, საკმაოდ საშიშია იმ მომავლისათვის, იმ პერსპექტივისათვის, რომელიც იერუსალიმისთვის არის მნიშვნელოვანი. კი, ეს მშვიდობიანი თანაცხოვრება იერუსალიმსაც აწყობს სამარიასთან, თავისთავად ცხადია, მშვიდობა ყველასათვის ხელსაყრელია, მაგრამ იმ პირობებით, რა პირობებითაც ის ჩამოვარდა, ერთი დიდი საშიშროება უნდა იყოს გათვალისწინებული. რა არის ეს? ეს არის დავითის სახლის და ომრის სახლის დანათესავება. ეს არის ამორი სამეფო გვარის დაახლოება. ეს არის დავითის გვარში ომრის დინასტიიდან დედოფლის მოყვანა. მეფე იოსაფატი, რომელიც ჩვენ თითქმის არ გვიხსენებია და ახლა უნდა ვახსენოთ, არის იუდაში მეფე ასა მეფის ძიარი, რომელიც, თუ კი იუდას მეფეებს ავიღებ და კეთილმორწმუნე, კეთილმსახურ მეფეებს გამოვყოფთ, ერთ-ერთი დიდია. ძალიან ისეთი ღვთისმოსავი და საკმაოდ ისეთი ის არის, აქვია, გამორჩეული მეფეა. მაგრამ ის ვერ ხედავს იმ საშიშროებას, ასაშიშროებაც აი ამ დინასტიურ ქორწინებას შეიძლება მოყვეს. ჯერ ამას მერეც ვიტყვით, რომ წინასწარმეტყველი აფრთხილებს მას. რომ ეს ქორწინება არ შედგეს, მაგრამ ის მაინც წავა ნაბიჯზე და ძალიან ძვირადაც დაუშვდება იუდიას. მაგრამ თქვენ კითხვაზე პასუხს არ გავაგრძელებ, აქ მე ამას არ შევეხებით სხვა დროს. აქ მხოლოდ ის აღვნიშნოთ, რომ ეს კეთილმეზობლური ურთიერთობა ისრაელსა და იუდას შორის ეფუძნება სწორედ აი ამ მოვლენას, რომელიც ძალიან შეფარვით, ძალიან ცუდად არის შეპარული იერუსალიმში და ძალიან მძიმე რაღაცეების გაკეთებას აპირებს. ბიბლიაში ამ შემთხვევაში საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ ის მარცხი, რომელი მარცხი ჩვენ უკვე ამაზე ვისაუბრეთ, ბენედადმა იგემა აქაბისაგან და დამასკოში ვაჭრობის პრივილეგიები მოიპოვა ისრაელმა და გალაადის პრობლემა გადაწყდა, ჩანს სირია არ აპირებს ამ ტერიტორიიდან გასვლას და ამ ტერიტორიის დათმობას არც გავა. ჩვენ უბრალოდ სამომავლო პერსპექტივით ვთქვათ, რომ თავიდან აი ისრაელის ლიკვიდაცია მიდის ამ პრინციპით, ჯერ ტრანსიორდანია გაქრება, შემდგომ ჩრდილო ისრაელი გაქრება და მერე სამხრეთ იუდეა გაქრება. აი როგორ დაალაგდა, აი ისე ალაგდება. აი ეს სივრცე ისრაელისა. აი აქ ამ ადგილას, ხო, წმინდა წერილი გვეუბნება, რომ 3 წლის განმავლობაში არ იყო კონფლიქტი, რაც სავარაუდოდ სირიის მეფისათვის იყო საჭირო იმ მარცხის მოსანელებლად და აღსადგენად, რაც მან აქაბთან იწვნია და აქაბი სვავს კითხვას, რატო არ გადის სირია, სატო არ გაყავს ჯარები გალაადის ტერიტორიიდან, ანუ ტრანსიორდანიიდან, ეს იგულისხმება გალაადის ტერიტორიაში, ტრანსიორდანიიდან და რატომ არის რომ ამ ხნის განმავლობაში სურათი არ იცვლება დამარცხებული დამასკოს მხრიდან. წმინდა წერილში არ გვაქვს ჩვენ ეს მოცემულობა, მაგრამ ყველანაირი საშუალება გვაქვს ჩვენ და უფლება გვაქვს ვიფიქროთ, რომ მოლაპარაკებამ შედეგი არ მოიტანა. ამიტომ კონფლიქტი უნდა გადაწყდეს ომის საშუალებით
და აი ამ ომზე საუბრობს სწორედ წმინდა წერილი, როდესაც აქაბი გადაწყვეტილებას მიიღებს გაილაშქროს გალაადში, გალაადის სამოთის მიმართულებით და სირიის ჯარები განდევნოს იქიდან და როგორც მოკავშირე ძალას მოუხმობს იუდას მეფე იოსაფატს, რომელიც თავისი ძალებით, სამხედრო ძალებით ჩავა სამარიაში. მოლაპარაკები აქაბსა და იოსაფატს შორის, ანუ ისრაელის მეფესა და იუდას მეფეს შორის საკმაოდ ბიბლიურ ენაზეა გადმოცემული, როდესაც იოსაფატს ეკითხება აქაბი, წამოვა თუ არა მასთან ბრძოლაში და იოსაფატი პასუხობს, რომ რა გაყო მისი ცხენები და ძალიან მობიერია ხო იოსაფატი და ესეთი რბილია ურთიერთობაში აქაბთან ესე ჩანს ხო. კი ასეთია ნამდვილად, ის ცხოვრებაში ასეთი იყო, წინასწარმეტყველს ახლა მამამისი უფრო ხისტი იყო. მამამისი წინასწარმეტყველს ციხეში სასწავლს ციხეში, მაგრამ არც უსმენს ყოველ შემთხვევაში და დამყოლია უფრო და ესეთი ხასიათის არის, აი ძალიან ესეთი. ხო, რბილი ჩანს ამ ურთიერთობაში ყოველ შემთხვევაში. ხო და ვერ ხედავს ამის გამო, ვერ ხედავს მთელ იმ საშიშროებას, რაც აქაბის დინასტიასთან, მისი დინასტიის, უბრალოდ დავითის დინასტიის, აი ასე დაახლოება შეიძლება მოყვეს. და ეს არის ესე მისი ერთ-ერთი თვალი, ესე იგი, უარყოფითი მხარე. პასუხი იოსაფატისა იყო, რომ საკმაოდ დიდი ძალით შედიოდა აქაბი გალაადის ტერიტორიაზე პრობლემის მოსაგვარებლად. და აი აქ წმინდა წერილი ერთი ამბავის თხრობას იწყებს, რომლის გამოც ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ აი ამ ეპიზოდზე და რომლის გამოც ჩვენ ბიბლია რაღაც ძალიან საინტერესო თხრობას გვთავაზობს. საქმე ის არის, რომ აქაბის წინაშე წარმოდგენილი არიან წინასწარმეტყველები, რომლებიც აქაბს ეუბნებიან, რომ გაილაშქროს რა გალაადში და ღმერთი ხელში ჩააგდებინებს მათ. ჩვენ თავის ძოზე საუბრობდით ეგრეთ წოდებულ ცრუ წინასწარმეტყველებზე. ეგრეთ წოდებულ მაშინდელი დროის ანალიტიკოსებზე, მაშინდელი დროის პოლიტოლოგებზე, ფუტუროლოგებზე და ასე შემდგომ და ჩანს ეს კომისია ყავს მას მოწვეული, რომლებიც პროგნოზს იძლევიან აქაბისათვის, დამაიმედებელ პროგნოზს იძლევიან, რომ მათი განათვლებით და ინფორმაციის ანალიზით, რომელიც მათ გააჩნიათ, წესით ისრაელმა გამარჯვება უნდა მოიპოვოს. აი ამ შეხვედრას, აი ამ ჯგუფთან, რომელსაც სულ წინასწარმეტყველების სახით არის წარმოდგენილი წმინდა წერილში, აი ამ შეხვედრას ამ ჯგუფთან ესწრება მეფე იოსაფატიც, იერუსალიმიდან ჩასული მეფე იოსაფატიც და ჩანს აი ეს სცენა როგორია, იცით რა მანდრია? ჩანს ძალიან ხელოვნურობა, ზედაპირულობა იმ მიმართვისა, რაც ესმის იოსაფატს აი ამ ჯგუფისაგან, აი ამ ეგრეთ წოდებული პროფესიონალებისაგან. ამიტომაც შეეკითხება იოსაფატი აქაბს, უფლის წინასწარმეტყველი თუ ყავსო აქ? ანუ შენ ასენი რასაც გეუბნებიან, ხო? გადავამოწმოთ. ხო. მე ახლა ამათ კი არ ვედავები, მაგრამ მე რაღაცა სხვა რამეს უფრო ვენდობოდი, ვიდრე ამათ ანალიზს. და ეს ძალიან თამამი, რა თქვა მია მეფისაგან. ხა ეს ვიღაცას რო უთხრას გასაგებია, მაგრამ ეს ეუბნება მეფეს ელაპარაკება, ხო ისიც. და პრაქტიკულად მეფეს ეუბნება, რომ იმას რასაც შენ ეყრდნობი, ეს არ არის საყრდენი. ამას არ უნდა ეყრდნობოდეს შენ. და საოცარია აქაბის პასუხი. აი ჩვენ წინა გადაცემაში მაყურებელს შევახსენეთ, ნაბუთეს ვენახზე გქონდა საუბარი და აქაბის თავისებურებაზე ვსაუბრობდით. აი რაღაც საინტერესო პერსონაჟიც იცით. აი ახლა აქაც ასეუბნება იოსაფატს აქაბი. არის აქ ერთი წინასწარმეტყველი, მიქამა არ მიყვარსო ისო. სულ ჩემს საწინააღმდეგოს ამბობს რაღაცას. სასაცილო. ეს ბოროტება როგორ უბნელებს ადამიანს გონებას, სიამაყე როგორ არაძლევს საშუალებას იაზროვნოს. რომ პრინციპში ისო სულ შესაწინააღმდეგოს გეუბნება, ეს უნდა გაინტერესებდეს სწორედ. ხო. ეს უნდა ამას უნდა უკვირდებოდეს სწორედ. მაგრამ ამიტომ ეს აქ გავიხსენოთ აი წინა შეხვედრაზე, ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ ამასთან, ელია რო შეხვდება აქაბს,
მომაგენიო ხო ისევ ჩემო მტერო. აი ელია რატომ უნდა ემტერებოდეს აქავს? აი რა საერთო აქვს ელიას აქავთან, მაგრამ აქაბი აღიქვავს ელიას მტრად. თუ ელია აქავს მტრად კი არ აღიქვავს. აქაბი ელიას მტრად აღიქვავს. და აი აქაც ესეთია რომ არ მოსწონს ეს მიქა აქავს, იმიტომ რომ რო ეს სიამოვნება ესეთ რამეს არ ეტყვის და რატომ უნდა უსვინოს ამას? ყავს აგე თავის უწილასთან მეტყოლები, აქებენ, ადიდებენ 24 საათის განმავლობაში და იქნება მათთან და აი სიამეში იოსაფატი, მე ჩვენ უკვე ვთქვით, მამაო, რომ საკმაოდ კეთილმორწმუნე მეფეა, საკმაოდ ისეთი მოღვაწე მეფეა ძალიან. და იოსაფატისათვის აი ეს სცენა ერთადერთი რამის გამოა მიუღებელი. ამ სცენაში არ არის უფალი, ხმერს ვერ ხედავს აქ. ხო, სულიერი ადამიანი ჩანს, სხვა ხედვა აქვს და აი ეს დაინახა მან, რომ საკმარისი არ არის ეს რაღაც მხოლოდ მიციური ანგარიშებით აძლევენ მეფეს რეკომენდაციებს. სხვათა შორის წმინდა წერილში დავითი ერთი პერიოდი არ იხსენიება და პირველად მისი მოხსენება დაიწყება იოსაფატის მამის დროს. აი დავითები დადიოდა და აი დავითს აგართვა კარგახანი სანამ ეს არ მოხდება ხო დავითი საერთოდ საერთოდ არ იხსენიება. და აი აქ მამამისის დროს დაიწყება ასე გაზარდა შვილი. ასე გაზარდა შვილი. და ძალიან აქვს ეს ღმერთთან ურთიერთობის აი ეს ცოცხალი ურთიერთობის ეს სრული გამოხატული ამ პიროვნებას. ასე ნუ იტყვისო მეფე, შენი შროს მისცემს კიდევ ერთხელ იოსაფატი ძალიან მაღლა დგას აქაფზე. ხო. ასე ნუ იტყვისო მეფე. წინასწარმეტყველზე ასე ნუ ლაპარაკობ. ხო, იმიტომ რომ ხა მაგრამ ისიც რაღაც ემორჩილება თითქოს მიყვება, რაღაც არ ბრაზობს. ეს უფრო დიპლომატია. იმიტომ რომ იოსაფატმა მოითხოვა კიდევ ვიღაცა. ჭირდება ახლა ეს ხო, ნუ აი ახლა როგორ არის? ხო არა ეს ჭირდება იმის ჯარი რა ქვია, იუდას ჯარი ჭირდება იმას რა ქვია, აქავს. ხო და გასცემს ბრძანებას რომ მომიყვანეთო მიქა. და წავლე რომ მიქა მოიყვანო. და ამასობაში აქ ვინმე სედეკია გამოხდება და ასე დარქენსო ისრაელი არებს. ჩამოიცვას თავზე რაღაცა. ხო, კებს ჩამოიცვა, ასე დარქენსო. და ეს რა არის ეს? დღე იოსაფატისათვის ეს არაფერს არ ნიშნავს აბსოლუტურად. აქაბისათვის ყველაფერი. ხო. ეს აქაბისთვის იკეთებს ამ კებს. მაგრამ წმინდა წერილში არის ძალიან საინტერესო მომენტი წარმოდგენილი. ძალიან საინტერესო. ეს ჯგუფი რომ მიდის, მიქასთან რომ მივლენ ეუბნებიან. ახლა შენც დაეტა. ახლაო ჩალო მეფესთან მივდივარ და იქაო ესეთ რაღაცებს ეუბნებიან რომ მოწონს. შენც იგივე უნდა უთხრაო. აი ძალიან საინტერესო. ხო, მატრაბაზობა ერთგვარი რა, რქების წამოწმა თავზე, რაღაცა იციან მეფე როგორ მოაწონონ თავი და ახლა ეს მოკლედ ისე გაგულისდა რომ ეს წარმოდგენაც კი დადგა რა. ხო და შენა უფრო წინასწარმეტყველს ეუბნებიან. იქ ის უნდა გაიმეორო. ხო. ხო და ეს არის ძალიან საინტერესო. აი, გაგვახსენდება ბრმად შობილი რო განკორნა მაცხოვარმა სასამართლოს სინედრი იმას ასეუბნებიან. ჩვენ ვიცით რომ ეს კაცი ცოდვილიაო. შეერა ანუ განმეჩერი გამოტანილი ამისგან უნდა თავის დაქიცინება მარტო. ხო. ამან თავი აი სასამართლოს მეტი ფუნქცია კი არ აქვს ამას. ხო. აქ კი არის იძიებენ იმას. არა, ამათმა იციან უკვე რომ ეს კაცი ცოდვილია. ხო, აი შერა სიტყვი. დაგვეთანხმები თუ არ დაგვეთანხმები? აი, რაღაცა ნამდვილი თავისუფლება რა არის, ოდესაც რაღაცა ნივთს გაჩვენებთ. კი უნდა გითხრათ რომ ეს ნივთი კარგია, ხო? ასე კითხვა კი უნდა დავსვა, უნდა შეგეკითხოთ. აი, როგორ ფიქრობთ ეს ნივთი როგორია? ამ დროს აღარ თავისუფალ თუ მოგეუბნები ეს ნივთი კარგია, ხო? ანუ მე წინ და წინ განიშნებ. აქ ესეთი განწყობა. ხო, რა განწყობა მჭირდება მე. ხო და ამ წინასწარმეტყველს ეუბნები რომ იქაო ასეთი განწყობა არის, რომ შენ ხელი არ შეგუშალო, იქაო. მიდი თვითონ აქავს ასიჭირდება ეს. თვითონ აქავს ასიჭირდება ეს ხო სინამდვილეში ტყუილია, სიცრუეა. და იმ ფოროტების კიდევ ერთი მახასიათებელი, რაც სიამაყეს დასდევს ყოველთვის თან. ამაყი ადამიანი ილუზიაში ცხოვრობს და უტყბება ეს ილუზია. ხო, თვითონვე დგამს იმ სცენას, რომელიც ატყუებს. ხო, რაღაცა და რამე თუ შენ ხომ ის სიამაყე გამოფხიზლდება ეგრევე.
ამიტომ იმას არ უნდა გამოფხიზლება, აი ჭირდება ილუზიაში ტკბილად მშვენივრად ყოფნა. მიქა ეტყვის რომ არა მხოლოდ მას გაიმეორებს, რასაც უფალი ათქმევინებს. სხვა რამის თქმელად არ მიდის ის იქ. და რომ მივლენ. თქვა იოსაფატიც მაინც შეხედავდა, უფლეს წინასწარმეტყველს სხვანაირად შეხედა. და აი დამოკიდებულება ძალიან გავს აქაბის, აი ელიასო შეხვდება, მაინც უფრო აი მიქასაც აი ასე აქტებულად ხდება და აი ასე უარყოფითი იმით ხდება. რა სიტყვიო მიქა ახლა ჩვენ გავიმარჯვებთ თუ არ მიქა პასუხობს კი მიდი მეფეო გაიმარჯვებ ეთქობა ტონი ქონდა ისეთი ირონიული ხო აღარ შეეწინააღმდეგა ხო აზრი არა მიდი გაიმარჯვებ ხო ახლა შენ ეთქობა ტონი ქონდა ისე ირონიული ჩანს აშკარად იოსაფატმა ყველაფერი გაიგო ხო და ჩანს აქაც სხვა გამოსავალი არ აქვს და ტონი ამ რამდენჯერ უნდა გითხრა რომ სიმართლე მითხარიო ნახეთ, თან სიმართლეს ითხოვს ეს თან ვერ იტანს. ხო. არ უნდა, არც ერთი უნდა და არც მეორე. საერთოდ მიქა არ უნდა არსებობდეს, ელი არ უნდა არსებობდეს. არ უნდა იყოს ნაბოთი არ უნდა იყოს, ეს ხალხი არ უნდა იყოს. ასეთი ისრაელი უნდა იმას, რა ქვია, აქავს. ხო. და იმას, რა ქვია, მიქა ეტყვის, რომ ნახეო ისრაელი როგორ დაფანტული თხის ჯოგი. აქეთ-იქეთ მომოფანტული. ამბობს უფალიო რომ მშვიდობით დაბრუნდნო თავის სახლშიო ვერ ექნება თუ წარმატება ამ ომში და ეს კინისქები რო გაიკეთა ის მივა მიქას და სილას გააწნის ეს რომელმა უფლისულმა გამოგიცხადო მე რო გვერდია მიარა და შენთან მოვიდაო გესმით რომ ანდრია რა არის მნიშვნელოვანი აი აქ მიქას აი ამ სიტყვაში აშკარად დაინახეს სიტყვის ძალმოსილება მიქამ რაღაცა ისე თქვა რომ დამაფიქრებელი იყო ისო უფალმა უთხრა ამაში ეჭვი არავისაც შეპარვია და ესა ამ იმას აქვია რომ აღიზიანებს ამ კაცს რომ ესაო შენ რატო რო გამოგეცხადაო მე არ გამომეცხადებოდაო და ოთახიდან ოთახში რო დაიწყებო სირბილს დასამალად აი მე გაიხსენებო ამას მიქეუნება როგორი უშიშარობაა ხო იმას დასწვიდა რქები ეგრე. იმას დასწვიდა როგორი უშიშარობა ხა. ხა მიქა არის მარტონო ხა იოსაფატსაგან წყობა შეიძლება მიქა მარციცის. აი მარტოა ახლა აქ ეს ისა რა ქვია გადარეული ისა რა ქვია მეცნიერები და ისინი აქ აქაბი არის და საერთოდ არ მოეკითხება ჭეშმარიტებას ამ მიმართებაში და აი ახლა ალბათ უნდა ელაპარაკო. ეს კიდე რქების. კიდე რქების არის საკითხი საგიჟეტია ხო? ხო და ეს ხო და ახლა მიქა იმიტომ ლაპარაკი არ ღირს და მაინც ალაპარაკებენ და აი ეს საოცარი უშიშარობა. მიქა ამბობს იმას. შეიძლება ამის გულს ძამძიმე დღეს ჩავარდეს მაგრამ უნდა ჩავარდეს, იმიტომ რომ ღმერთს ემსახურება ამით. აქ ერთი ძალიან საინტერესო გამოცხადებაა წმინდა წელში წარმოდგენილი, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ. მიქა ჩანს იოსაფატის გასაგონად. შეიძლება აქაბის გასაგონადაც, მაგრამ აი იოსაფატი განსაკუთრებით უნდა დაფიქრდეს აი ამ მონათხრობზე. უფლის საყდარი იხილა მან და მის წინაშე მსახურის სულები არიან შემოკრებილნი და უფალი კითხულობს ვინ გაიტყუებს უაქაბს და წარდგაო ერთი სული და უთხრაო უფალს მე გავიტყუებო აქაბს როგორო და სიცრუის სულად ვექცევიო მის წინასწარმეტყველთა პირშიო და უფალმა უთხრა წადი და ვიცი გააკეთებ კიდევაც და აი ეს სიცრუის სულია რომელიც საუბრობს ახლა ამ წინასწარმეტყველების აქ ალბათ განმარტება იქნება ცოტა საჭირო. ხო, ცხადია. მე არ ვიცი ჩვენს გადაცემაში რამდენად მოესწრება, მაგრამ საკმაოდ რთული ძალიან წინასწარმეტყველი, რომელიც ღვთისმსახურია, ღვთის სიტყვას ამბობს, აქ ეხლა აცხადებს, რომ ღმერთმა გადაწყვიტა აქაბის გატყუება. და სული მოუვლინა მის წინასწარმეტყველებს. არა, ეს სული ის არის უფლის საყდრის წინაშე როა წარდგანა ცრუსულად იქცევა ამან ბაგეებში. ხო, ცრუსულად იქცევა და იოსაფატს ღვთისნებით უნდა გაიტყუონ. იოსაფატი კი არა, აქაბი. და თუ ღვთისნება არის, რომ აქაბი გაიტყუონ, ღვთის წინასწარმეტყველივე მოდის და ამას ამბობს. ხო,
აქ მე მგონი ბევრ რაღაცას სჭირდება ახსნა და მე არ ვიცი ამ გადაცემაში ჩაეტევოთ ხო არა, აქ მარტივად ჩვენ ერთ რამე უნდა ითქვას, რომ რაღაც მოკლედ თუ შეიძლება ითქვას. ეს სიცრუის სული უნდა ჩადგეს ცუწინასამეტყველთა ბაგებში. დიახ. ამათთან, არა მიქასთან, არამედ აი იმასთან, რა ქვია, კინის ქიან კანცერთან და იმათ. დიახ. ანუ აქ არის საუბარი რასთან დაკავშირებით. ჩვენ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ის, რაც მოხდა ფარაონთან დაკავშირებით. რა მოხდა ფარაონთან დაკავშირებით? ეს მე ვარ რომ გულს უსასტიკებ ფარაონს, ბრძანებს უფალი. ეს მე ვარ რომ თქვენ თავს არ ვაშვებინებ ფარაონს. და ჩვენ მაშინ ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით, რა დააშავა ფარაონმა თუ ღმერთი აკეთებინებს ამას, ხო? და ჩვენ მაშინ ხაზგასმით რამდენიმე მაგალითი მოვიყვანეთ და იქვე ვთქვით, რომ ეს არის არა ის რომ სიტყვაზე თქვა ღმერთი სპეციალურად რაღაცას აკეთებინებს ფარაონს, რომ მე დასაჯოს კიდევაც, ხო? არა, თავისთავად ცხადია. ჩვენ ამოსავალი წერტილი ქონდა ჩვენ რა წმინდა მამათა სწავლების ყვალობაზე, ამოსავალი წერტილი ქონდა ფარაონის გადაწყვეტილებაზე, რომ მას არ უნდა დაინახოს ღმერთი. უარი თქვა მან ამაზე. არ ვიცი ღმერთი, არ მინდა ღმერთი, არ ვხედავ ღმერთს. მიუხედავად იმისა, რამდენჯერმე მოსეს და არონს ეთქვასო, წადი ჩემთვისაც ილოცეთ ასე შემდგომ და ასე შემდგომ, არასდროს ფარაონს არ უღიარებია, რომ ისრაელის ღმერთი ეს არის ღმერთი, რომლის წინაშემაც მას და მთელმა მისმა პანთეონმა უხლი უნდა მოიდრიკოს. ასეთი რამე არ უღიარებია. სხვაგვარად რომ თქვა, როდესაც ფარაონთან დაკავშირებით ღმერთი ამბობს, რომ ეს მე ვარ რომ გულს უსასტიკებას. ეს მე ვარ რომ არ ვაშვებინებ თქვენ თავს, ჩვენ მაშინ ვთქვით, რომ ეს არის მაჩვენებელი იმისა, რომ ღმერთმა ფარაონს მოუხსნა ის აზროვნებითი შემწეობის საშუალება, აზროვნება ღმერთისაგან ეძლევა ადამიანს, მართლობის ნიჭი ღმერთისაგან ეძლევა ადამიანს და აი ადამიანური ძალების, თავისი შეხედულებების არამარა დატოვა. აი ამის ამარა დატოვა და აი შენი ძალებით. რისი გამკეთებელი ხარ, ხო? შენი ძალებით სადამდე შეგიძლია მიხვიდე. მივიდა იქამდე რომ შთანთქმულ იქნა მეწამულ ზღვაში. ზუსტად იგივე ანალოგია აქ, უბრალოდ ხატოვნად არის გადმოცემული ამბავი იმასთან დაკავშირებით, რომ ღმერთს არ უყურებს აქაბი. აქაბმა ნახა 3 წელიწადნახევრიანი წვიმა და შემდგომ საკუთარი თვალებით ნახა ქარმელის მთაზე ელიას სასწაულმა რა უნდა უჩვენოს მას. ნახეთ მამანდრე კიდევ როგორ უკავშირდება, როგორ ემგვანება ერთმანეთს აქაბი ახლულ მიწაზე და ფარაონი მონობის ქვეყანაში. როგორ გვანან ესენი ერთმანეთს, როგორ დაამგვანა აქაბმა ისრაელი ეგვიპტეს, როგორ დაამგვანა, აი წინა შეხვედრაზე ჩვენ საუბრობდით ამაზე, ვენახს ეპატრონება აქაბი, რომ ბოსტანი გააშენოს აქ, როგორ მიდის აქაბი იმისკენ, რომ აღთქმული მიწა, სივრცე, რომელიც ღმერთმა აღუთქვა აბრაამს, ისააკს და იაკობს, მათგან დაცარილებული იყოს და მათგან ასე ვთქვათ, მოუხმარი იყოს და მოუპატრონებელი იყოს. ამიტომაც ამ შემთხვევაში აქაბი როგორც აქ ამდროინდელი ფარაონი, ამათვის მოვლენილი ფარაონი ზუსტად იგივე იმის რა ქვია მდგომარეობაში წარმოაჩენს თავს და ეს ხატოვნად არის წარმოდგენილი სიცრუის სულად მოიგცე რას ნიშნავს, რაც სიამოვნებს იმის გაკეთების საშუალება მიეცემათ. მათ არ უნდათ მიქას სმენა, მათ არ უნდათ ელიას სმენა, მათ უნდათ ამ რკინისქიანი კაცის სმენა. ანუ მე რას ვიზავ? მე ვიზავ იმას, რომ ფარველი ვიქნები ამ მიქასი და არ იქნება შეწევნა, არ იქნება მათ შეწევნა, არ იქნებათ ღვთაებრივი ნორმალური ლოგიკური აზროვნების საშუალება ექნებათ, რადგან არ უნდა საინტერესოა წინა გადაცემაში მე ვახსენე ფარაონი აქაბთან დაკავშირებით ახლა გიორგი შენც ამას ამბობ, რომ ეს არის თანამედროვე ფარაონი ისრაელის სახელმწიფოში, რომელიც ბევრ რამე ელემენტს იმეორებს ის, რასაც ეგვიპტეში ვხედავთ ფარაონის დამოკიდებულებაში. დიახ, ეს ასეა ნამდვილად. და აი ეს არის გავიტყუება, ამას ნიშნავს, რომ გატყუება რას ნიშნავს? ფარაონი გატყუებული არ იქნა მეწამულ ზღვასთან. რატო წაიყვანა ღმერთმა მეწამული ზღვით, რომ გზაერია თუ იფიქრა ფარაონმა. გატყუება ამას ნიშნავს, სწორედ რომ ამ შემთხვევაში აქაბი ამ თავის წინასწარმეტყველებს უფრო მოусვას ვიდრე მიქას. ანუ ღმერთმა კი არ გაიტყვა ეს აქაბის არჩევანია, რომ ამათ უსმინოს, ელიას არ უნდა უსმინოს, მიქას არ უნდა უსმინოს. იმიტომ რომ მას გამოცდილება აქვს უცხო მის ზურგს უკან არის ერთ დროს გაპარტახებული
და შემდგომ ფეხზე წამომდგარი ისრაელი იმ პოლიტიკით რა პოლიტიკასაც მამამისი და თვითონაც წარმოებდა. და ვისი იმედი უნდა კონდეს მიქასი და ღმერთის თუ იმ გამოცდილების რომელიც ხელშესახებია. მაგრამ ამ გამოცდილებაში ავიწყება შიმშილობა, ამ გამოცდილებაში ავიწყება ქარმელისთა, ამ გამოცდილებაში ავიწყდება ელია, ამ გამოცდილებაში ყურადღებას არ აქცევს იმას, რომ მიქას არ მოусმენს, იმიტომ რომ უბრალოდ არ სიამოვნებს. აი ამის ამარა დატოვა მამა. აი ამ თავის ზრახვების ამარა დარჩა აქაბი. ამიტომაც გასცემს ბრძანებას სიმწრის პური აჭამე და სიმწრის წყალი ასვით მიქას სანამ დავბრუნდები ომიდან და მიქა მეფესაც არ ერიდება ისე როგორც დაბუთეს არ მოერიდა. თუ დაბრუნდი ცოცხალი შემთხვევით როგორც არ ვლაპარაკია მართლა. შენ ვერ დაბრუნდები შენ ამ იმაში დაასრულებ შენს მოღვაწეობას. რაც შეეხება ომს მიქა თავის დავაწყდა როგორც ყველა წინასწარმეტყველი ძალიან მწმეხოს გაიზიარებს. რაც შეეხება ომს ჩვენ აქ რედაქციული სხვაობა სეპტუაგინტას და სხვანაირად გვეუბნება და მასორიტული ტექსტი და სხვანაირად მასორიტული ტექსტი გვეუბნება რომ აქაბი ეუბნება იოსაფატს რომ ის დარჩეს თავისი სამოსით თვითონ შევა. აი როგორ იყო თვითონ ომში არ იქნება მეფის სამოსი და იოსაფატის სამეფო სამოსი. ესაც ზაკრობაა რაღაცა. იმიტომ რომ მეფეზე უნდა მიიტანონ ამ ზაკრობას კარგად გამოხატავს სწორედ სეპტუაგინტას თარგმანის მიხედვით აქაბი და იოსაფატი სამოსლებს სულიან ერთმანეთში. იქ სამოსლებს სულიან ერთმანეთში, გესმით? აი ჩვენ ახლა იქ რამდენიმე ტექსტუალის ახლა მაყურებელს აღარ დავღლით ამ იმით ეს იოსაფატის რაღაცა თვისებასაც ავლეს ესეთი დამყოლი როგორ არის ესეთი ძალიან ან ღმერთია ძალიან მინდობილი ეს კაცი ერთი და იგივეა იოსაფატს ვერ წარმოუდგენია იმას ვერ ვიტყვით რომ შიში აქვს ახლა ამის და შიში დაკეთებს ამას არა შიში არა აქვს არა ნამდვილად საკმაოდ თამამია უნივერსიტეტსწარმეტყველზე ესე ნუ ამბობ არ შეიძლება იქ მოდი იმასაც დაუძახოთ მისი რჩევით ხდება არა გარდა ამისა ჩვენ მე ვნახავთ იოსაფატის მოღვაწეობას იოსაფატი საკმაოდ კაცრია კერპების საკაროცა წმენს იმას რა ქვია იუდიას საკმაოდ დაუნდებელია და დავის გვახსენებს ბევრ შემთხვევაში ოღონდ ყოველთვის არა თავისთავად ცხადია მაგრამ როგორია იცით მამანდრი აი ესეთი ვერ წარმოუდგენია აქაბისნაირი მზაკვარობა ანუ ის ამას არ იკადრებდა თან მიქას სიტყვას ენდობა როგორც ჩანს ეს მისთვის წინასწარმეტყველია რომელიც ღვთის სიტყვას ასე იგი აცხადებს და კი ამიტომ მიდის ამას და ძალიან იმედიანად არის ხო ძალიან საინტერესო იმიტომ რომ მიქამ თავის წინასწარმეტყველებაში იოსაფატზე არაფერი არ თქვა აქაბის არაფერი არ თქოს აქაბზე აქ აქცენტი გაკეთებული და შეიძლება აქაბი ამიტომაც ეუბნება ტანის სამოსი გავცვალოთ ბერძნული ტექსტის მიხედვით ან და მე გამოვიცლიო რომ მაინც ახლა იმ რაღაცა თქვაო თვალი არ მეცესო რაღაცა უნდა გქონო ხო ვერ გავიგებთ ამ შემთხვევაში ან ერთი ან მეორე თავარი რა არის იცით თავარი არის რომ აქაბის განაზრახი გამართლდება ნაბრძანები აქვს მეფეს მოწინააღმდეგე ხვდა რომ იერიში მიიტანონ მაინც და მაინც აქაბის წინააღმდეგ. ნუ ბუნებრივიც არის, ხო? და სამეფო ტანსაცმელში ვისაც ხედავენ იმის წინააღმდეგ წავლენ. და იოსაფატმა დაინა ყვირილი დაიწყო. აქაბი არ გეგონოთ. ხო არა, მართლა ნუასია, მე ვარ, ხო და მიხვდნენ ეს აქაბი არისო, ეს რა ქვია, შეიძლება ტონითაც შეიძლება იმითაც და დაანებეს მერე თავი. ანუ შეიძლება აქაბის იმაში ის იყო რომ ეს ახლა ეს იოსაფატს მიაკლავენო და მე ახლა აქ იმას ვიზავ რა ქვია ბევრი რამე შეიძლება იუდას მედარჩება ხო ბევრი რამე შეიძლება რომ იოსაფატის რძალი აქაბის გალიშვილი და იქ მე მთელი ამბები მოხდება ჩვენ ვისაუბრებთ ხარ ამინდა ვთქვა იეზებიელის რჩევაც ექნებოდა აქაბს ალბათ არ არის გამორიცხული იეზებიელისაგან დარიგებული შესამოსელის გამოცვლაზე შეიძლება ხო იმიტომ რომ აქ მიქას მოყვანა და ამ წინასწარმეტყველების ასე ისა იეზებიელის გარეშე ვერ გაბედავდა ამას ხარ არის საინტერესო არის ერთი ფრაზა რომელიც წმინდა წერილში ფიქსირდება და მე ყოველთვის ყურადღებას ვაქცევ ამ ფრაზას წმინდა წერილში ნათქვამია რომ ანას და თუ ანუ შემთხვევით ანუ უნებურად თუ ერთმა
მოზიდა ეს ზოგადად ისეთო შემთხვევით არაფერი ხდება. ხო. და წმინდა წერილი აქაბთან დაკავშირებით ამასაც კი შემთხვევას აი იმას ესე აღწერს. ხო ასე აღწერს. მეტი აქავს მეტი მას ფრაზასაც აღარ განუკუთრებს მისი მოღვაწეობის ბოლოს და მოზიდავს ის შვილს და ნაწიბურში ჯაჭვისპირაგის ნაწიბურში გაატანს ის არის აქაბი დაიჭრება თავის მეტლეს უბძანებს რომ დაჭრილი ვარ და გამიყვანე ეტლიდან გამიყვანე ბრძოლისველიდან და გაიყვანს და რომ მიდის ეს სისხლი იწლიტება მიმაში რა ქვია ეტლში აქაბს მიიყვანენ და უკვე სული აღმოხდება აქაბი მოკვდება ისევე როგორც ეს ნაწილასწარმეტყველები იყო მაგრამ აქ წმინდა წერილი მეორე წინასწარმეტყველებას გაცილებით უსვავს ხალხს რომ ეს ეტლი გარეცხეს და მეძავებისაგან ნაბანი წყლით გარეცხილი ამ ეტლის სისხლით ჩამორეცხილი ძაღლები ლოკავდნენ ზუსტად იქ სადაც დაბუთე ისრაელის სისხლს ლოკავდნენ ძაღლები ასე დაასრულა ცხოვრება მეფე აქაბმა რომელმაც ბევრი რამე აკეთა იმისათვის რომ ისრაელი კიდევ უფრო დიდ სიმაღლემდე აიყვანა ბევრი რამე აკეთა იმისათვის რომ ისრაელი კიდევ უფრო გააძლიერებინა მაგრამ სახეზე შერჩა კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში შეყვანილი ხალხი და ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვნახავთ აღმოჩნდება რომ ეს ხალხი უკვე აღარ არის კმაყოფილი იმ ძლიერებისა და იმ პოლიტიკისა რომელსაც ომრის დინასტია ატარებდა ისრაელის სამეფოში. და ბარემ აქ ვთქვათ რომ მალევე გამეფდა ესიძე ახაზია რომელმაც 2 წელი მეფა და ხო ეს ახაზია იუდეაში მალე გამეფდა იორამი. ხო, ეს არის იმის ჩვენ მე იუდას იმას ეს ახაზიაზე მე ჩვენ ვისაუბროთ ამ კაცს. ამაც არაფერი არ უკეთებია გარდა იმისა რომ მეორე სართულიდან გადმოვარდა და ფეხები იტკინა. მეტი თამახასიათო. არაფერი საინტერესო. მეტი არაფერი საინტერესო. არა საინტერესო ერთი არის იმას ისავს რა ქვია ბაალ ზებულთან გააგზავნის თავის მას რა ქვია წარმომადგენლებს განიკურნებოდა თუ არა. და ელიას ეუბნება ღმერთი დახვდიო უთხარი მეტი ვერავინ ნახაც უისაკეთ. არავინ არ იყო ისრაელში ბაალზებულთან ვარ ასულიყავიო. ამიტომ ამბობს ღმერთი ვერ გადმოხვალო იმ სარეცელი და აი მეტი არაფერი უკეთებია გეუბნება მამაკაცს ეს ჩამოვარდა მეორე სართულიდან და იწვა მერე და მოკვდა იმას ხო და საინტერესოებთან აგზავნი და კიდე საინტერესოა ესე მაგ რატომ მოხდი თუ ეუბნება და ვიღაც კაცი შევა რა ეცვაო ეტყვის ნუ აი ისევე ელია გამოვი მამაჩი ეტყვა მამისგან ახსოვს ამას ერიდეო ეს ჩვენიანი საშენოს არაფერს იწვევს საშენოს არა ცოტა საშენში კაციაო ხელსაც ვერ მოკიდებო მაგრამ მასაკენიო ხო და ელია რო ეტყვის პრაქტიკულად მეფეს ეტყვის რომ მოკვდებიო პრაქტიკულად შეიძლება კარგიშველის არაფერი ნუ პრაქტიკულად ესე ეს ძალიან კაი სიტყვებია ხანდახან ადამიანს რო ხედავ რომ ძიმე მდგომარეობაშია და სიტყვა არ ესმის რაღაც რჩევას არ იგებს მე მგონი არ უნდა დავამბალო უნდა უთხრა რომ არაფერი არ გეშველებაში და ამან შეიძლება გამოაფხიზლოს შეიძლება არ ვიცი ეგ უთხრა ახლა პრინციპში ჰელიაცინას ხო არაფერი არ გეშველება ხო თან საინტერესო ის არის რომ არაფერი არ გეშველებაში რა იგულისხმება პირდაპირ გაიგო ეს ახაზიამ პირდაპირ გაიგო მაგრამ სხვა რამე იგულისხმებოდა აქ მის დასაჭერად 50 თეულს გაუშვებს 50 თავს გაუშვებს რასთან ერთად ახაზი მეფე მოგიწოდებს ჩამოდიო წინასწარმეტყველო მეფე მოგიწოდებს ჩამოდიო და ელია გახედავს და მე თუ წინასწარმეტყველიო ჩამოვიდეს ახლა ცეცხლიო და დაგწვასო შენსა და შენი და მართლა ზეციდან ცეცხლი ჩამოდის და ეს პირველი 50 კაცი მეორე 50 კაცი ეს ელიას დაუკვირდეთ რა ეს ის თავის და ზეცი და ეს ცეცხლები ჩამოყავს და ბუთკავს ამ ხალხს საოცარი ახლობლობა აქვს ღმერთთან აი ეს ცეცხლი მოაქვს ზეცი და აწვივებს ამ სასოცა უნდა და როგორც უნდა აი ესეთ რაღაცა უნდათ იოანეს და იაკობს მათ სხვა შეუნება სამაიტეროზე გინდა ჩამოვიყო და არ იცი თუ შეიძლება ელიას მაგალითს იმაშვებიან მეორება ხო შეიძლება და მათ სხვა შეუნება არა ახლა სხვა რამე ახლა წყალობა მნებობს და ახლა არ ამსხვერპლი
მოდი ამ სამარი წელებს შემოუვაროთ ჩვენ. და ნუ ამოვწყვიტავთ ესეთი ცივილიზაციური ისო საჭირო იყოს. თქვენ ვერ დამასწრებთ ვაგის გაკეთებას, ხო? და მესამე 50-ეული რომლება მუხს მოუდრიკავს და პატივი ეცე და დააფასო შენი მორჩილი სიცოცხლეო. მეც არ მიმაწვა. მეც არ მიმაწვა ამათო და ელიას ეცხადება აღმოჩენ ნუ გეშინიაო სადაც ჩადიო და უთხარიო რაც ჩავა ელია და ეტყვის ახაზიას რომ ალიკად მოხვალ მაგსაეცელიდან აი ეგ დარჩებიო სადაც ახარვა ეს დარჩებიო ამით წმინდა წერილი ასრულებს კიდევაც ამ მეფეზე საუბარს ვინაიდან თელი მისი მოღვაწეობა საინტერესო იყო იმით რომ გაგვაცნო კერპი ბეელზებული რომელიც არსებობდა თურმე ისრაელში და გაგვაცნო ელიას აი კიდევ სიახლოვემად. დიდი მადლობა გიორგი. ჩვენი გადაცემაც დასრულდა, თემაც ამოვწურეთ, მოვასწარეთ ამ თემის ბოლომდე მიყვანაც. შევახსენებ მაყურებელს, რომ შესაბამისი საკითხავი შეგიძლიათ მესამე მეფეთა 22 თავში წაიკითხოთ. ჩვენ შემდეგ გადაცემაში ვისაუბრებთ უკვე ელია წინასწარმეტყველის ამ ქვეყნიური მოღვაწეობის დასასრულის შესახებ. ამით ვემშვიდობები მაყურებელს, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.